დღეიდან საქართველოში სამსახურის მაძიებელთა აღრიცხვა იწყება. ბაზას სოციალური მომსახურების სააგენტო შეადგენს. პროგრამაში ჩართვა შეუძლიათ მოქალაქეობის არმქონე პირებსაც, ასევე 15 წლის მოზარდებს, რომლებსაც მეურვის თანხმობა ექნებათ. ბაზაში ვერ მოხვდებიან ადამიანები, რომლებიც უკვე 12 თვე არ იმყოფებიან ოჯახებში. ასევე ყაზარმებში მცხოვრების სამხედრო პირები, ფსიქიატრიულ დაწესებულებებში, საპატიმროებსა და პანსიონატებში მყოფები და სკოლის მოსწავლეები. დაიბეჭდება სამსახურის მაძიებელთა აღრიცხვის სპეციალური კითხვარები, რომლებსაც მსურველებს სახლებში შეავსებინებენ.